ვისალმებით. პირველ რიგში დღეს თავრობის ხდომაზე განხილული იყო დოკუმენტი, უზარმაზარი დოკუმენტია, თითქმის 1000 გვერდამდეა, იმიტომ რომ ძალიანობაში 100-მდე კანონშია შედის ცვლილებები, რომელიც გულისხმობს აი ამ სტრუქტურულ ცვლილებებს, რაც დღეს ტარდება მთავრობაში. ამ ცვლილებების მთავარი მიზანი არის მთავრობის ეფექტურობის გაზრდა და ბიუროკრატიის შემცირება. როცა ვლაპარაკობთ ხშირად არის საუბარი ბიუჯეტზე, ამ სამინისტროების გაერთიანებულ ბიუჯეტებზე, უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ბიუჯეტების აბსოლუტურად აი 90% კი არა, გაცილებით მეტი, ეს არის კონკრეტული განსახორციელებელი პროექტები და ეს პროექტების თანხა არათუ ცვლება რჩება უცვლელი, არამედ პირიქით გაიზრდება კიდევაც სწორედ იმ ბიუროკრატიის შემცირების ხარჯზე. მაგრამ ბიუროკრატიის შემცირების ხარჯზე, როცა ვლაპარაკობ, რაღაც კატასტროფის ძალიან დიდ ციფრებზე არ უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მცირე ნაწილი ამ შემთხვევაში ის, რაც იხარჯება ხელფასებზე. ძირითადად ყველა სამინისტროს ბიუჯეტში მთავარი ნაწილი არის სწორედ ის პროექტები, რომლებიც ხორციელდება ჩვენი მოქალაქეებისთვის. კითხვა იყო ჩვენს სამინისტროსთან დაკავშირებით, რომ დარჩაო, ცხადია ყველანი ჩვენს ვიქნებით ბედნიერები, როდესაც აღარ იქნება საჭიროება არსებობდეს ისეთი სამინისტრო, როგორც არის ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტრო. ამისთვის მთავარი ჩვენი ამოცანა არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, თუმცა მანამდეც ცხადია ჩვენი ყველა სამოცანა არის, რომ თითოეულ დევნილს ჰქონდეს ღირსეული ცხოვრების საშუალება და ყველა ფერს ვაკეთებთ ამისთვის. მომავალი წლის ბიუჯეტში იზრდება თანხა მიმართულებით 10 მილიონით და წლევანდელ ბიუჯეტში შედის გარკვეული ცვლილებები, რომელიც ისევ დევნილების მიმართულებით წლევანდელ ბიუჯეტსაც მნიშვნელოვნად გაზრდის.